18 მაისს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორის არჩევნები გაიმართება, რომელშიც 6 კანდიდატი მიიღებს მონაწილეობას. 8 წევრისგან შემდგარი უნივერსიტეტის აკადემიური საბჭო ახალ რექტორს 4 წლის ვადით აირჩევს. 11 მაისს უნივერსიტეტში რექტორობის კანდიდატმა მათემატიკური მოდელირების დოქტორმა, მათემატიკისა და კომპიუტერულ მეცნიერებათა ფაკულტეტის პროფესორმა თემურ ჩილაჩავამ შეკრებილი საზოგადოების წინაშე სამოქმედო გეგმა წარმოადგინა. შეხვედრას პროფესორ მასწავლებლები, უნივერსიტეტის თანამშრომლები, სტუდენტები, ვეტერანები, საქმეთა სახელმწიფო სამსახურის ხელმძღვანელი პირები, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მონაწილეებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ბრძოლებში დაღუპულთა ხსოვნას. რექტორობის კანდიდატის სამოქმედო გეგმაში გაწერილია სასწავლებლის განვითარების სტრატეგია და მისი განხორციელების გზები, სასწავლო პროცესისა და სასწავლო პირობების სრულყოფა, ასევე სამეცნიერო პროცესის გაუმჯობესება. სამოქმედო გეგმაში რექტორობის კანდიდატი საუბრობს უნივერსიტეტის იმიჯის ამაღლებაზე, რესპუბლიკურ და საერთაშორისო დონეზე კავშირების გაზრდაზე, მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გაუმჯობესებაზე, აფხაზეთის ომში დაღუპულთა და ვეტერანთა ოჯახის წევრების მხარდაჭერაზე, კოორდინირებულ თანამშრომლობაზე აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებასა და ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურთან. როგორც რექტორობის კანდიდატმა აღნიშნა, აუცილებელია სოხუმის უნივერსიტეტმა სწორი და ეფექტური მართვის გზით კვლავ დაიბრუნოს საქართველოში მოწინავე პოზიციები, რაც სამწუხაროდ ბოლო წლებში არ გააჩნია სასწავლებელს. როგორც პროფესორი თემურ ჩილაჩავა აცხადებს, უნდა ჩატარდეს რეფორმები, გამჭვირვალე კონკურსები და უნივერსიტეტის განსაკუთრებული საზოგადოებრივი და პოლიტიკური მნიშვნელობიდან გამომდინარე კაფიოდ განისაზღვროს სწავლებისა და სამეცნიერო კვლევების ძირითადი მიმართულებები და პრიორიტეტები. ამ მიზნით უნდა შეიქმნას ექსპერტთა ჯგუფი, რომელიც მეცნიერულად შეისწავლის სპეციალისტებზე დღევანდელ მოთხოვნილებათა ბაზარს. რექტორობის კანდიდატი აუცილებლად მიიჩნევს თანამედროვე მოთხოვნილებების საფუძველზე ახალი სპეციალობების, მათ შორის ჟურნალისტიკის, სამკურნალო საქმის, ტურიზმის, ბიზნესის გახსნას. უნივერსიტეტში სწავლების შინაარსი და მეთოდები უნდა გადაწყვეს მეცნიერთა ფართო ჯგუფის ჩართულობით და რექტორობის კანდიდატი მიზანშეწონილად მიიჩნევს ინტენსიური სწავლების დანერგვას. როგორც თემურ ჩილაჩავა აღნიშნავს, სოხუმის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები უნდა იყოს კონკურენტუნარიანი. ამისთვის აუცილებელია მეცნიერულ დონეზე სასწავლო პროგრამების, მეთოდიკისა და შეფასების თანამედროვე მოდელების დანერგვა. პედაგოგიური კადრების გადამზადების ცენტრის შექმნა, უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლებისთვის კვალიფიკაციის მიხედვით ანაზღაურების გაზრდა. თემურ ჩილაჩავა აუცილებლად მიიჩნევს სტუდენტებისთვის თანამედროვე მოწყობილი აუდიტორიებისა და თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიებით აღჭურული სპეციალური კაბინეტის მოწყობას. როგორც რექტორობის კანდიდატი აცხადებს, უნდა მოხდეს ომის ვეტერანთა ოჯახის წევრებისთვის შეღავათების დაწესება. ვეტერან ინვალიდთა შვილებისა და შვილიშვილებისთვის წლიური გადასახადის განახევრება, ომის ვეტერანთა ოჯახის წევრებისთვის გადასახადის შემცირება, ომში დაღუპული გმირი მეომრების სახელობითი სტიპენდიების დაწესება, ასევე საკვირაო სკოლის გახსნა, სადაც ისინი უფასოდ მოემზადებიან უნივერსიტეტში მისაღები გამოცდებისთვის, ასევე მაგისტრატურისა და საატესტატო გამოცდებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტმა კვლავ დაიბრუნოს ქართულ საუნივერსიტეტო სივრცეში მოწინავე ადგილი. ჩავატაროთ ისეთი რეფორმები, რომ უნივერსიტეტში მთავარი უნდა იყოს სტუდენტი და რა თქმა უნდა პროფესორი, რომლის გამო სტუდენტი მოდის უნივერსიტეტში. ცენტრალური და საფაკულტეტო ადმინისტრაცია უნდა იყოს მხოლოდ დამხმარე საშუალება საერთო მიზნის მისაღწევად. საქართველოს საუნივერსიტეტო სივრცეში 4 წლის განმავლობაში დაიბრუნოთ მოწინავე ადგილები პირველ ხუთეულში და პერსპექტივაში შემდგომში ევროპის საუნივერსიტეტო ოჯახში დავიკავოთ ღირსეული ადგილი, იმიტომ რომ პოტენციალი არის. შეხვედრაზე გამომსვლელებმა, სტუდენტებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურის წარმომადგენლებმა ისაუბრეს უნივერსიტეტში არსებულ ხარვეზებზე, როგორც საგანმანათლებლო სფეროში და ინფრასტრუქტურაში, ასევე მართვის პროცესში. ხაზი გაუსვეს სასწავლებელში სიახლეებისა და ცვლილებების აუცილებლობას. მადლობა მინდა უთხრა ბატონ თემურ ჩილაჩავას, იმიტომ რომ მან მოგვიწია, გაგვაცნო ეს პროგრამა, ანუ მისი ხედვები, როგორი უნდა იყოს სახელმწიფო უნივერსიტეტი სოხუმის, რა მიმართულებები უნდა იყოს, რა ადგილი უნდა ეკავოს აქ ვეტერანის შვილებს, ომში დაინვალიდებული შვილებს და ზოგადად აფხაზეთის საზოგადოებას, აფხაზეთიდან წამოსულ სტუდენტებს და ახალგაზრდობას. მინდა გითხრათ, რომ ვივესალმებით, ძალიან სწორი და უკვე კარგი ხედვა
სახელმწიფო ებრივი ხედვა ეს. ადრე ესე აქტიურად არ ვიყავით ჩართული, მაგრამ ხედავთ რომ მე-16 ადგილზეა სამწუხაროდ ჩვენი სოხუმის უნივერსიტეტი, მაშინ როდესაც ბატონი ოთარი ჟორდანიას დროს იმ პერიოდში ამ უწესიერესმა ადამიანმა შექმნა ეს უნივერსიტეტი თბილისში. დევნილებისათვის 12% არის დევნილი სტუდენტები. წარმოიდგინეთ და სამწუხაროდ ჩვენ თბილისშიც კარგავთ სოხუმს. ვთხოვ სხვა კანდიდატებსაც, ბუნებრივია, მოვისმინოთ მათი ხედვა, რომ საზოგადოებას ჩვენ ვეტერანებს არ გაუშვეს რამე კითხვები, ვინ აერჩიეს, რატომ აერჩიეს, ვისი მითითებით და ასე შემდეგ. სამწუხაროდ დღესდღეობით სოხუმის უნივერსიტეტი არის ინდონეზიაში ჩამოსული და ძალიან რეიტინგი ძალიან დაბალი გვაქვს. სამწუხაროდ არის ეს, მაგრამ ეს ყველაფერი გამოსწორებადი არის. ეს არის ხიდი აფხაზეთში დასაბრუნებელი და ჩვენ ამიან მდგომარეობაში, რან მდგომარეობაში ეხლა ვიმყოფები და ამით ჩვენ ვერასდროს ვერ შევალთ აფხაზეთში და რამე ნაბიჯები უნდა გადაიდგას და ამაზე ჰქონდა ცლად ბატონ თემურს წარგენილი თავისი პროექტები, რა მიზნები აქვს, რა აღონიზებების გატარება უნდა, რა ცვლილებები უნდა მოხდეს უნივერსიტეტში და მაყოფილები ვართ, რა თქმა უნდა, სტუდენტები მივესალმებით ყოველ რაც იქნება სიახლე, მისასალმებელი არის განვითარება, მისასალმებელი არის. იმიტომ მოვედი, რომ მეყვა სამართლიან, მე ყოველთვის იქ ვიქნები, სადაც ნახავ სამართალს. არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იყის კენს, ვინ არის პიროვნებად სიმართლე. ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს, თავარი იყოს სამართლიანობა. სამართლიანობა დღეს ჩვენს უნივერსიტეტს ძალიან აკლია, ინფრასტრუქტურა არ აქვს. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა იმ უნივერსიტეტში, სადაც წლიური შემოსავალი ბიუჯეტი შეიძლება იყოს 7 მილიონი ლარი. ამ არჩევნებისგან ველოდები, რა თქმა უნდა, ცვლილებებს ველოდები იმას, რომ რაღაცა შეიცვლება, შეიცვლება ინფრასტრუქტურის მხრივ და ამ უნივერსიტეტსაც ასე ვთქვათ ეშველება. მე გული დამწყდება იმაზე, რომ მე მომიწია ბერჯერ სტუდენტური სტატუსის შეჩერება გადაუხდელობის გამო. მე ვარ ვეტერანი და ოჯახიდან. ჩემი ოჯახი მე მგონი იმას მაინც იმსახურებდა, რომ ელემენტარული დახმარება გაეწია. შეხვედრას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია და უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე დავით გვაძაბია ესწრებოდნენ. მე დიდი ხანია ვიცნობ ამ უნივერსიტეტს და ასეთი ყურადღება ამ არჩევნებისადმი მე არ მიგვზნე არასდროს. ეს ამ შეხვედრაზე იმიტომ ვარ მოსული, რომ დამპატიჟა ერთ-ერთმა კანდიდატმა, ბატონმა თემურ ჩილაჩაო. სხვები დამპატიჟებენ, მე სიამოვნებით მოვალ სხვა კანდიდატების პრეზენტაციაზე. ერთ რაღაც გარემოებას მინდა გავუსვა ხაზი. რამოდენმე გამოსვლაში გაისმა ჩვენ დამი თავრობისადმი მოწოდება, რომ მეტი ყურადღება დავუთმოთ უნივერსიტეტს, მეტად ვიყოთ საქმის კუთხით, თუ რა ხდება და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დღეს მოქმედებთ იმ კანონის შესაბამისად, რომელიც არის უმაღლესი სასწავლებლების მიმართ მიღებული ქვეყანაში. ეს გახლავთ უნივერსიტეტის ავტონომია. ამიტომ ამხანაგური თავრობა ვერ და არ ჩაერევა არც არჩევანში და არც საქმიანობაში. ჩვენ უბრალოდ გულშემატკივრობთ, გული ტკივა, თუ რამე აქ ცუდად წავა, ისე არ წავა, როგორც ამ უნივერსიტეტს, მის წარსულს, მის საოცარ დიდ გამოვლილ გზას ეკადრება. არის რაღაც საკითხები მართლა მოსაგვარებელი და ბუნებრივია. არჩევნები იმიტომ არის დაწესებული, რომ ახალმა ტალღამ, ახალმა ხედვამ უნდა გამოასწოროს ის, რაც იყო ნაკლოვანებები.